მუგზარ მოდი საუზმის შემდეგ გავიპაროთ. მე ყველაფერი მოვიფიქრე, შენ მარტო წამომყევი. მე ამ ინტერნატის ახსაზდელი ვარ. რაც მახსოვს, აქ ვარ. 10 წელს ხვდები და ჯერ არავის გახსენებია ჩემი არსებობა. ჩვენთვის ყველაფერი აქ იწყება და აქვე მთავრდება. არა და ჩვენ ჭიშკრის იქეთაც სამყაროა, სადაც სხვა ადამიანები ცხოვრობენ. მოდი ამ სათამაშოების მაღაზიაში შევიდე. არ გაინტერესებს, დავთვალე. Get on board.
Деда, მე შენთან ერთად თელმა სამყარო მიმატოვა. გავიღვიძებ და შენზე ვფიქრობ. ძილის წინ ჩემი ფიქრები შენზეა. იქნებ შენ ამ ქუჩაში დადიხარ. სულ მეშინია, რომ ერთხელაც შემხვდე და ვერ მიცნო. ნეტა ერთხელ თუ ჩამძინებია შენს კალთაში. არ მახსოვხარ, მეუბნებიან სულ პატარა გიპოვეთო. მაგრამ მე, დედა, სულ შენზე ვფიქრობ და შენ მენატრებ. Деда, მე შენ ძალიან მიყვარხარ. ცირეოდენი ნაკლის მქონე პატარებს თბილ და ზრუნველობით ახსავს ოჯახურ გარემოში უფრო მეტი შესაძლებლობა ეძლევა განვითარებისათვის. მშობლები ბავშვის ჩასახვის დღიდანვე უდიდეს პასუხისმგებლობას იღებენ ღვთის წინაშე, რომელსაც ყველა ჩვენთაგანი ბოლომდე უნდა აცნობიერებდეს. ყველა მიტოვებული ბავშვის თვალებიდან უსაზღვრო დიდი სევდა მოდის და რაოდენ დიდია დანაშაული გაწირო საკუთარი ბიმშო მარტოობისა და უიმედობისათვის დღევანდელ ისედაც დაუნდობელ სამყაროში. ყველა ადამიანს აქვს უფლება იზრდებოდეს თბილ და მოსიყვარულე ოჯახურ გარემოში. მოწავართმევთ მათ ბედნიერ ბავშვობას, რომელიც ადამიანის ჯანსაღ პიროვნებად ჩამოყალიბებისათვის აუცილებელია. ყოველი ადამიანი ღვთის ხატად და მსგავსად არის შექმნილი და მშობლებმა მის სრულყოფასა და განვითარებას უნდა შეუწყოს ხელი. უშვილობა თანამედროვეობის ერთ-ერთი უდიდესი სატკივარია და თუ უფალი გიბოძებთ უდიდეს საჩუქარს შვილებს მომიატოვებთ მათ ჯამრთელნი თუ ავადმყოფნი, ისინი თქვენი ცხოვრების მნიშვნელოვანი ნაწილია და შორიშორებულებს ვერასოდეს გეტყვით სიმრთელისა და ბედნიერების განცდა. ბავშვი არ არსებობს ჩვენი დასხვისი. ყველამ ერთად უნდა ვეცადოთ შეუმსუბუქოთ მათ დღევანდელობის ისედაც მძიმე ყოფა. იქნებ თქვენმა პატარამ გაგილამაზოთ და შეგიმსუბუქოთ თქვენი სიბერის ჟამი. ნაცრისფერ ჩემს ოცნებებში სულ შენ დაგეძებ ძილშიც, რომ ვერ გიპო ვერასდროს მე მეშინია ფიქრშიც. უცნობ დათოლულ ქუჩებში ხელს ჩაკიდებდე ნეტა